ბელე ისევ ხვიჩა, ხვიჩა გავწრა ორ ფეხბურთელში! ხვიჩა კვარაცხელია! და ფარფატებს დაფრინავს, არ ეხება თითქოს აღარც მინდორს და აღარც ბურთს, აჯადოებს ყველას და ყველაფერს. დუბლი დღევანდელ შეხვედრაში 3-0 და ეს რაღაც განსაკუთრებულია. ერთი ჩვეულებრივი დღე ხვიჩა კვარაცხელიასთვის უკვე რუტინად აქცია ერთმანეთზე ლამაზი გოლების გატანა. თავად წამოიწყო შეტევა, ჯერ ეს რა გადაცემაა. ხო, ხვიჩას გამოისობით იწყება ამ შეტევის მწვავე ფაზაში გადართვა, მოდი ასე ვთქვათ, და მერე უკვე თავად ხვიჩა აქ აკეთებს ყველაფერს. აი ეს მოძრაობა სხეულით, როცა მეტოქე გუნდის დამცველი.